გოგონები, ბიჭებზე მაგრები რაში ხართ? გოგოები ზოგადად ბიჭებში უფრო მაგრები ვართ მენტალურად. ბიჭები ცოტა ვერ უგებენ გოგოებს და ვერც არავის. ანუ თქვენ მენტალურად უფრო მაგრები ხართ ბიჭებზე? რა თქმა უნდა. ყველაფერში ფრენბურთში ეხა რა მაგალითი შემიძლია მოვიყვანო. აა და ყველაფერში ზოგადად. აი girl power რასაც იტყვიან რა. აი მადლობა. გოგოები ბიჭებზე მაგრები რაში ხართ რომ მითხრათ? ჯერ ფრენბურთში საერთოდ მართლა უფრო ჩამოყალიბებული ვართ მენტალურად ჩვეულებრივად ყველანაირად. შენი აზრით? მოთმინებაში, იმიტომ რომ ვერ ითმენ ბიჭები ბევრ რაღაცას ემოციურადაც და ყველანაირადაც და ჩვენ უფრო შეგვიძლია ყველაფერი ვიდრე ისე ხო? სხვათა შორის მაგის გამო არის რაც შენ თქვი რომ ქალი მოჭადრაკეები ქართველებს უფრო მაგრები გვყავდა ყოველთვის ვიდრე კაცები. უფრო მაგარი მენტალობა ქონდათ და უფრო კარგი მოთმინება. თუ სწორი არის ამ არგუმენტში გეთანხმებით. ჩვენზე ძლიერები ვერა ხართ, მაგრამ მენტალურად მსჯობი ხართ. ჩვენზე მაგრები რითი ხარ? ჩაცმაში. ჩაცმაში. კი. ქალები წანსმელებს ვინ კერავს მერე? ქალები. არა, კაცები, ყველა მაგარი დიზაინერი კაცი იყო. ქალიც იყო. ავთანდილი გინდა, გენო შავდია გინდა, რალფ ლორენი გინდა. თმებში. ჩვენ უკეთესი თმები გვაქვს. ეგ მართალია. თქვენი აზრით ითი ჯობია გოგოები ბიჭებს დაგვიწერეთ ვიდეოს კომენტარებში.